სწრაფად გავრცელდა მთიულეთს დანაბარები მეფისა, გაუტეხარნო მთიულნო, შვილნო ვითარცა მეხისა, გაუტეხარნო მთიულნო, შვილნო ვითარცა მეხისა. გადამიბუქეს ქალაქი, დღეს ტეღა დაფრიღონესა, ურჯულნო თარეს იწყებენ, გულები დააღონესა, ურჯულნო თარეს იწყებენ, გულები დააღონესა. რა მაისმინეს მთიულთა მერეღლეს დანაბარები, ჩაიწვეს ჯაჭვის პერანგი, აკრიფეს შუბი ფარები, ჩაიწვეს ჯაჭვის პერანგი, აკრიფეს შუბი ფარები. რომ ისის კართან შაგროვდნენ, შესთხოვენ ხატებს შველასა, დაგლოცავდი და ლომისა და შაგვეწიე ყველასა, დაგლოცავდი და ლომისა და შაგვეწიე ყველასა. მიცდებენ ხატის წინაშე, არავინ გადგა შორადა, ვინც გასტეხთა ფიც ვაშკაცნო, დედამ ჩაირთო სოლადა, ვინც გასტეხთა ფიც ვაშკაცნო, დედამ ჩაირთო სოლადა. 300 გმირი ვაჟკაცი არაგვის ჯალებს დაუყვა, დიდია ძმათა საშველად, ძანისის გზებზე გაუყვა, დიდია ძმათა საშველად, ძანისის გზებზე გაუყვა. ეკვეთნენ არაგველები, ხმები იშიშნეს ლომებმა, ჯერ ვერ დაღალა მკლავები, ამდენმა ბრძოლა ომებმა, ჯერ ვერ დაღალა მკლავები, ამდენმა ბრძოლა ომებმა. ერთ კაცსა 10 ებრძოდა, ემატებოდა 10-ია, იბრძვია მთიულ შვილები, ვაჟებში ცეცხლი ანთია, იბრძვია მთიულ შვილები, ვაჟებში ცეცხლი ანთია. ომიდან გახალთ ერეკლე, მხლებელნი გზას უტაფავენ, მისდევენ არაგველები და მტერს ფეხდაფეხ აფავენ, მისდევენ არაგველები და მტერს ფეხდაფეხ აფავენ. სად მიყავთ მოხუცი მეფე, ნუ თუ დავკარგე ღონია, მთიულნი ჩამა მივიდნენ, ახლა იწყება ომია, მათ გვერდით თუ არ ვიბრძოლებთ, ეგრე ვის გაუგონია. ცხენი მოვარდა ხადაში, შუბით ფერდშია დაჭრილი, სისხლი აქვს მოსართავებზე, უნაგირ აჭრილ ჩაჭრილი, სისხლი აქვს მოსართავებზე, უნაგირ აჭრილ ჩაჭრილი. 300 ვაჟის დედაი, სამას შვილს ელის კარადა, 300 ვაჟი სამშობლოს შემამტვრევ იყო ფარადა, 300 ვაჟი სამშობლოს შემამტვრევ იყო ფარადა. ზესმოფარ ვიყო ქედობას, სხივები წითლად დიოდა, იხუტებს რაშას მთიული, გულსისხლი ჩამას დიოდა, იხუტებს რაშას მთიული, გულსისხლი ჩამას დიოდა. ხადაში გლოვის არი და რეკეს იმასებოდნენ შავა დედები, შავ რუბებს მეფე კრემლისა დენად გუდამაყრის და მთიულ ქედები, შავ რუბებს მეფე კრემლისა დენად გუდამაყრის და მთიულ ქედები. ძანისის ველზე მთიულეთს ჩაწინებ იყო ლომებსა, მათი გმირული სურათი თითქესაც დააღონებსა, მათი სახელის დიდება ახლაც ბევრს დაამონებსა.